სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამ ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ერთმა ცნობილმა მეცნიერმა თქვა გამორთეთ ტელევიზორები და ჩართეთ ტვინები. მართლაც მასმედიის საშუალებები იქცა რუპორებად ადამიანებზე ფსიქოლოგიური, არნახული ფსიქოლოგიური ზეწოლისა და წნეხისა. გავრცელებულ ხელოვნურ ვირუსთან, ტესტირებასთან, ვაქცინაციასთან და კიდევ უფრო მეტიც იძულებით ვაქცინაციასთან დაკავშირებით. ეს რომ ახალი მსოფლიო წესრიგის დამყარების კლასიკური მცდელობა, ამაზე უკვე აღარავინ აღარ დაობს, რომ ეს ხელოვნურად შექმნილი ვირუსია და ეს ვაქცინაციაც დაკავშირებული მასთან არის ერთადერთი მიზნით გაკეთებული, რომ შემცირდეს მოსახლეობა მსოფლიოში, მასიური ხოცვა-ჟლეტა, ჰეკატაკომბა დემონის მიმართ მსხვერპლშეწირვა მოხდეს და იხოცოს უამრავი ადამიანი. და ამასთან ერთად ასპარეზი გაეხსნას ანტიქრისტეს მოსვლას. ეს არის მიზანი ყოველივე ამისა. ამასთან დაკავშირებით არაერთი გამოჩენილი მოღვაწე მამის საუბარი ჩვენ მოვისმინეთ არაერთი ცნობილი მეცნიერის მოსაზრება, კვლევა, დასკვნა, როგორც იურისტების, ასევე მედიკოსების და ამასთან დაკავშირებით ახლა მე თითოეული მათგანის გამონათქვამთან დაკავშირებით თქვენს ყურადღებას აღარ შევაჩერებთ. მე მინდა წაგიკითხოთ ერთი წერილი, რომელიც სულ ახლახან რამოდენიმე თვის წინ შედგა, დაიწერა. ეს წერილი ეკუთვნის ათონელ ბერს დამასკინეს გრიგორიუს მონასტრიდან. ცნობილი პიროვნებაა, როგორც ღვთისმეტყველების თვალსაზრისით, ასევე საერო მეცნიერების თვალსაზრისით გამოჩენილი პიროვნება. იგი მიმართავს ამ წერილით ელადის მთავარეპისკოპოს იერონიმეს, თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ მისი ეს მიმართვა, რომელიც არის გულის ტკივილით გამსჭვალული ხაზსულსვავ და არა განკითხვის სულისკვეთებით, მნიშვნელოვანია არა მარტო ბერძენი ხალხისადმი, არა მარტო კონკრეტულად ამ პიროვნებისათვის, არამედ თითოეული ჩვენთაგანისათვის, თითოეული ქართველისათვის, თითოეული მართლმადიდებლისათვის. იმდენად სიღრმისეულად აქვს მოკლედ და კონკრეტულად გამოცემული თავისი მოსაზრება ამ პიროვნებას. წერილი ცოტა ვრცელია, ამიტომ მე ამას ორ ნაწილად წავიკითხავ, ერთს ეხლა ზიარების წინ და შემდეგ მეორე ნაწილს უკვე ზიარების შემდგომ წილის ბოლოს. დაგლოცოთ თქვენო ნეტარებო, მოგმართავთ თქვენ უფალზე სასუებით. ჩემი ღრმა რწმენით ადამიანებს შორის ურთიერთობა ამშვენებს ჩვენ ცხოვრებას და მას განსაკუთრებულ ფასეულობად აქცევს. ურთიერთობა გვაძლევს აზრებისა და გრძნობების ურთიერთგაცვლის შესაძლებლობას, განამტკიცებს ჩვენს ერთმანეთთან დამოკიდებულებას. ურთიერთობის წყალობით ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა მოვისმინოთ თანამოსაუბრის მოსაზრებები, თუნდაც ისინი ჩვენ უადგილონი და წინააღმდეგობრივნი გვეჩვენონ. და ურთიერთგაგებას მივახციოთ ჩვენთვის საინტერესო ყველა პრობლემასთან დაკავშირებით. იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით ინფორმაციისა და ჩვენი პოზიციების გაცვლის უმნიშვნელოვანესი გზა სწორედ ურთიერთობაა, მეც უბრალო მთაწმინდელი ბერი ვბედავ პატივისცემითა და სასუებით წავსდგე თქვენს წინაშე. კერძოდ მინდა კომენტარი გავაკეთოთ თქვენს გამოსვლაზე ტელევიზიით, როდესაც თქვენ სახეზე ნიღბით მომაკვდინებელი გრიპის, როგორც მას უწოდებენ,
დასრულების მიზნით მორწმუნეებს ვაქცინაციისაკენ მოუწოდეთ. ამასთან თქვენი მოწოდებები არ ატარებდა სარეკომენდაციო ხასიათს, არამედ ჟღერდა როგორც ძლიერი შეგონება მოქმედებისაკენ. ჩემთვის უცნობია ეს გამოსვლა თქვენი პირადი ინიციატივაა თუ შესაძლოა ტელევიზიაში გარედან განხორციელებული ზეწოლით აღმოჩნდით. მე ასევე არ ვიცი ინფორმაციის რა წყაროებით სარგებლობთ. მხოლოდ რადიოსა და ტელევიზიას უსმენთ, რომელსაც მთლიანად ჩრდილოვანი სახელმწიფოს ბნელი ძალები აკონტროლებს, თუ ასევე შედიხართ ინტერნეტში, სადაც დამოუკიდებელი ინფორმაციული არხებიც არის. ასეთი არხების ნახვის შემდეგ თქვენ წუხარებითა და იმედგაცრუებით მიხვდებით, რომ ყველა სახის სპეციალობის ასობით კომპეტენტური ექიმი ერთხმად გმობს კორონავირუსის საწინააღმდეგო ვაქცინებს, ვინაიდან მათი გამოყენება იწვევს სხვადასხვა გვერდით მოვლენებს, მათ შორის სიკვდილს. სწორედ გუშინ ბერძენმა ჟურნალისტებმა ოფიციალურად გამოაცხადეს ინგლისში ვაქცინა AstraZeneca-ს მსხვერპლთა რაოდენობა. თქვენთვის ცნობილია ეს რიცხვი? ვაქცინაციიდან უკვე 24 საათის შემდეგ 275 ადამიანი გარდაიცვალა, ხოლო დაზარალებულთა რიცხვმა გვერდითი მოვლენების გამო, რომლებიც 3 წლის განმავლობაშიც კი შეიძლება გამოვლინდეს, უკვე 150,000-ზე მეტს მიაღწია. ჩვენ ყველაზე მეტად ის გვაშფოთებს, რომ ფარმაცევტული კომპანიები, აი ყურადღება მივაქციოთ ამას, რომ ფარმაცევტული კომპანიები, რომლებმაც თავს იდეს ამ ვაქცინების წარმოება, სულ მცირე გარანტიებსაც კი არ იძლევიან იმ ხალხის უსაფრთხოებისათვის, რომლებიც ვაქცინებს იყენებენ. ეს ფაქტია. კიდევ ერთი დასტური, რომელიც თქვენ გაგაოცებთ, გაისმა იმ ახალი მსოფლიო წესრიგის ერთ-ერთი უდიდესი ლიდერის ბაგეებიდან, რომელიც მსოფლიოში მყარდება იმ მიზნით, რომ მომავალმა ანტიქრისტემ უკანონობის შვილმა შეძლოს ხალხი თავის ძალაუფლებას სწრაფად დაუმორჩილოს. ძალაუფლების მოყვარე ამბიციებით აღძრულმა მან სიტყვით გაიმეორა ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივნის ჰენრი კისინჯერის სიტყვები, რომელიც ერთ დროს უდიდესი გავლენით სარგებლობდა. ციტატა: ბერძნული ტრადიციები და თვით ბერძენი ხალხი უნდა გაქრეს. აი გულისხმობა ბერძნულ ტრადიციებში, იგულისხმება მართლმადიდებლობა. დღესდღეობით ეს განზრახვა ზედმიწევნით სრულდება დუბლინის ხელშეკრულების თანახმად. ხდება ბერძნული მოსახლეობის ცვლილება და საბერძნეთში კანონის საფუძველზე შემოყავთ ეკონომიკური მიგრანტები. ასე რომ ძალიან მალე ბერძნები თავიანთ ქვეყანაში უმცირესობაში აღმოჩნდებიან. იგივე ყოფილმა მინისტრმა, რომელიც ახლა 95 წლისაა, თქვა: წაიყვანეთ ხალხის ეს ბრბო ვაქცინაციისაკენ. მხოლოდ ამის შემდეგ დასრულდება ჩვენი სამუშაო. ციტატის დასასრული. რა სამუშაო ეს? მსოფლიო მოსახლეობის შემცირება ყველანაირი მომაკვდინებელი საშუალებებით. მრავლის აზრით, ბატონი ნიკოს ანტონიადი, პროფესიით იურისტი, ერთ-ერთი უდიდესი მებრძოლია თანამედროვე ელექტრონული და ციფრული რევოლუციის წინააღმდეგ, რომელიც მიმართულია მსოფლიოს ყველა ხალხის წინააღმდეგ. მოყავს რა კონკრეტული და უდაო მტკიცებულებები, ის ყოველდღე გვიჩვენებს თუ რა არაადამიანური სამუშაოები ხორციელდება საბერძნეთის საავადმყოფოებში. მივაქციოთ ამასაც ყურადღება. იგივე ხდება ჩვენ საავადმყოფოებშიც, რომლებსაც ის სასაკლაოს უწოდებს. რა სასაკლაო ეს? როდესაც პაციენტი საავადმყოფოებში მიხავთ სამკურნალოდ, ექიმებისა და ექნების ბრიგადა იღებს გადაწყვეტილებას ტრაქეოსტომიის ინტუბაციის შესახებ, ტრაქეაში მილის ან კანულის შეყვანა ფილტრების მექანიკური ვენტილიაციისათვის. რის შედეგადაც მკურნალობა ჭიანურდება.
ქრისტიანმა ჟურნალისტმა ლამბროპოლუსმა გამოაქვეყნა სტატია თამამი მხილებით. ირკვევა, რომ ზოგიერთი ექიმი ჩვენი დაუსრულებელი რეპუტაციის ჭყალებში მქონე მთავრობისაგან იღებს 28,000 ევროს თითოეული ინტუბაციისათვის და 34,000 ევროს თითოეული ტრაქეოსტომიისათვის. სამწუხაროდ აქამდე არ მიიღებულა არც ერთი გამოხმაურება და არც ერთმა ადამიანმა არც კი სადა დოკუმენტურად უარეყო ბატონი ლამბროპულოსის ეს განცხადება. ბნელი ძალების წარმომადგენლებმა არაერთხელ აღიარეს, რომ ბერძენი ხალხის მართვა არ არის ადვილი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც საქმე ეხება მათი ახალი მსოფლიო წესრიგის მონურ პროგრამებს. დავაკვირდეთ მე მხოლოდ ერთს ვიტყვი, ჩვენ საავადმყოფოებში, როდესაც მიყავთ ადამიანი, მაშინვე იწყება მისი მომზადება ინტუბაციისათვის და შემდეგ როგორც წესი დგება სასიკვდილო ლეტალური შედეგი. ისინი დარწმუნებულნი იყვნენ, რომ მსოფლიო პანიკის შედეგად მილიონობით ადამიანს უბიძგებდნენ ვაქცინაციისადმი, ხოლო ბილ გეიტსი კისინჯერის კიდევ ერთი მოკავშირე მსგავსი გეგმებით ხშირად და ერთ მნიშვნელოვნად აცხადებს თავის სასიკვდილო პროექტების შესახებ, მიმართულს მათი საერთო მიზნის მისაღწევად მსოფლიოს მოსახლეობის 15%-ით შემცირება. საბერძნეთს უტევენ უფრო მეტად ვიდრე ბევრ სხვა ქვეყანას მსოფლიოში. პირველ რიგში ჩვენი პოლიტიკოსების წყალობით, რომლებიც ახალი მსოფლიო წესრიგის მექანიზმში პატარა ჭანჭიკები არიან. ახლა ჩვენთვის გასაგები გახდა თქვენო ნეტარება თუ რატომ გააგზავნა საბერძნეთის ჯანდაცვის სამინისტრომ ჩვენი სამშობლოს ყველა საავადმყოფოში ხმამაღალი და სასწრაფო გზავნილი ჩვენებების იმ ჩამონათვალის გაფართოების მიზნით, რომელთა დროსაც პაციენტებს უერთებენ მექანიკურ ვენტილაციას. ანუ რომ უფრო მეტად გაფართოვდეს არეალი სამედიცინო დასკვნისა, რომ პაციენტს ჭირდება ინტუბაცია. რაც შემდეგ უცილობელ სიკვდილს გამოიწვევს. მიზეზი გასაგებია, მათ უნდათ გაამართლონ დაფინანსების ახალი პაკეტის მიღება თანხაზე, რომელიც მილიონობით დოლარით აღირიცხება. თქვენო ნეტარებო, ვარაუდობ, რომ თქვენთვის სარწმუნო ადამიანების გუნდი პერიოდულად გაცნობებთ ევროპაში ვაქცინაციის შესახებ. შესაძლოა უკვე შეიტყვეთ, რომ ევროკავშირის 10-მდე ქვეყანამ შეწყვიტა ამ ვაქცინების გამოყენება ვაქცინირებულთა შორის სიკვდილიანობის არაერთი შემთხვევისა და ათასობით გვერდითი მოვლენის გამოვლენის გამო. ეს მოხდა ასე, თუმცა ზოგიერთმა ქვეყანამ შემდეგ კვლავ განაახლა ვაქცინაცია. ვფიქრობ, სვერპლის კონკრეტული რაოდენობის მოყვანა ზედმეტია, რადგან ის მუდმივად იზრდება. სტატისტიკის თანახმად, მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებში ერთ კვირაში 5,000-მდე ადამიანი გარდაიცვალა AstraZeneca-სა და Pfizer-ის ვაქცინებით. და ეს იმ დროს, როდესაც სხვადასხვა გვერდითი ეფექტი დაზარალებულთა რაოდენობამ 160,000 მიაღწია. ევროსაბჭოს წევრი ქვეყნების საბჭოს ოფიციალური გადაწყვეტილებით რეკომენდირებულია ვაქცინის არასავალდებულო ნებაყოფილობითი გამოყენება. მივაქციოთ ამასაც ყურადღება. ოფიციალურად ამბობენ, რომ არასავალდებულოა ვაქცინაცია. დღეს ვიგებთ, რომ ყოველ შემთხვევაში ჩვენს ქვეყანაში ვაქცინა პრაქტიკულად სავალდებულო გახდა, ისე როგორც ჩვენთან უკვე. ვინც არ გაიკეთებს აცრას, მეორე ხარისხოვან ადამიანად ჩაითვლება. დააკვირდით, ზუსტად ერთი და იგივე მეორდება ჩვენთან. ეს ხდებოდა აპრილში საბერძნეთში, დღეს იგივე ხდება ჩვენთან. და პირად ცხოვრებაში მრავალ შეზღუდვას დაექვემდებარება. განა ეს აბსურდი არ არის, თქვენო ნეტარებო. იმ დროს, როდესაც ჩვენს გარშემო მრავალი ადამიანი იღუპება ვაქცინებისაგან, სხვები კი იტანჯებიან და განიცდიან პრობლემებს გადაადგილებასთან და ფიზიკურ
ხელშეუხებლობასთან დაკავშირებით თავად ბერძნები, მართლმადიდებლები, ჯანდაცვის მუშაკები, ეკლესიის მსახურები თუ სახელმწიფო წარმომადგენლები ყველანაირად მოუწოდებენ ვაქცინაციისაკენ და მას წარმოაჩენენ როგორც შესანიშნავ საშუალებას გადამრჩენს ჩვენი ჯანმრთელობისა და სიცოცხლისა. Რაღაც წარმოუდგენელი ხდება. რამდენიმე დღის წინ პელოპონესის თითქმის 90 წლის მიტროპოლიტი სახეზე ნიღბით არა მხოლოდ ემუქრებოდა თავის თანამშრომლებს, რომლებიც დამცავი აღჭურვილობის გარეშე იყვნენ, არამედ ორი მათგანი გაათავისუფლა კიდეც. ანუ ის აღმოჩნდა უფრო მეფური ვიდრე მეფე. რადგან ამ დროისათვის ჩვენს ანტიქრისტიანულ სახელმწიფოს ჯერ არ დაუწყია ოფიციალური დევნა. ჩვენ ველით, რომ ისინი დაიწყება იმ პერიოდში, როდესაც ანტიქრისტეს ბეჭდით დადაღავენ ხალხს, ხოლო ის, რასაც ახლა გთავაზობენ, არის წინასწარი მომზადება ბეჭდის დასმისათვის, როგორც ამას პერი აისი ათონელი უწოდებდა. აი ეს პირველი ნაწილი, რომელიც მე მინდოდა წამეკითხა, მოკლედ შევაჯამებ ამ სიტყვას და ჩვენს პოზიციას. არა ვაქცინაციას, რადგანაც ის დამაზიანებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. მით უფრო არა იძულებით ვაქცინაციას, რადგანაც ეს უკვე ადამიანის ფუნდამენტური უფლების, თავისუფლების შეზღუდვის ნიშან-თვისება. ასე რომ ყველა ჩვენთაგანი გამოვფხიზლდეთ და დავიცვათ ჩვენი უფლებები და ჩვენი ჯანმრთელობა. ერთმა დაგვოცოთ და ვაგრძელებთ თხრობას ათონელი მამის დამასკინეს წერილიდან ვაქცინაციის საწინააღმდეგოდ დაწერილი წერილიდან. აცრის წინააღმდეგ მებრძოლები ეს ჩვეულებრივი ხალხია, რომელმაც ბოლოს და ბოლოს გაიღვიძეს და გააცნობიერეს მაცხოვრის გეგმები, მიმართულნი ხალხის დამონებისა და ჩავრისაკენ მთელს მსოფლიოში. არსებობენ მამონას ისეთი მინისტრები, რომლებიც ცდილობენ ნებისმიერ ფასად გამდიდრებას, მაშინაც კი თუ ამისათვის მათ თანამოქალაქეთა გვამებზე გავლა მოუწევთ. შესანიშნავად აშუქებენ სიტუაციას ბატონი ნიკოს ანტონიადო და იოანე ლამბროპულუ, რომლებიც ღიად გამოგენ ჩვენ საავადმყოფოებში უდანაშაულო ადამიანების მიმართ ჩადენილ დანაშაულებს. რა თქმა უნდა, ჩვენი დაუცველი ძმები და დები, რომლებიც იმ თავიანთი თანამემამულეების დანაშაულებრივ ხელებში ჩაცვიდნენ, რომლებიც საკუთარ თავს მართლმადიდებლებს ბჭყალებში უწოდებენ, მომავალ ცხოვრებაში დიდ მოწამეების დას შეუერთდებიან. მაგრამ სად მოხდებიან მათი მკვლელების სულები, რომლებიც თავიანთ შავ საქმეს აკეთებენ თავაზიანი ღიმილით, აღსავსე ყველაზე ნამდვილი პირმოქმეობითა და სადიზმით. იმ თანამშრომლებმა, რომლებიც არაპირებენ დაემორჩილონ ახალი მსოფლიო წესრიგის სამსახურში მყოფ საბერძნეთის ჯანდაცვის სამინისტროს ბრძანებებს თავის თავს უნდა გაუკეთონ ტესტი. კვირაში ერთხელ 2-დან 1 მითითებული მეთოდით. ეს ეგრეთ წოდებული თვით შემოწმების ტესტებია, რომლებსაც ინგლისურად self-tests უწოდებენ. თქვენო ნეტარებო, თქვენ აჩქარდით ჩვენთვის იმ რჩევის მოცემაში, რომ ჩვენ უახლოეს მომავალში სიამოვნებითა და მინდობით უნდა გავიკეთოთ აცრა სამედიცინო სპეციალისტებთან, იმიტომ რომ ისინი ზრუნავენ ჩვენზე და ცდილობენ დაიცვან ჩვენი ჯანმრთელობა. მაგრამ მოусმინეთ თუ რა გვამცნეს გამოჩენილმა ექიმებმა ადამიანის სიცოცხლის მიმართ ჰუმანიზმის მაღალი იდეალებით აღზრულებმა. ჩვენ არც ბამბის ტამპონიანი ტესტი უნდა გავიკეთოთ, რომელიც ხვირის ღრუში შეხავთ, იმიტომ რომ ის გაჯერებულია ეთილენის ოქსიდით, რაც არღვევს სისხლის ფორმულას
და იწვევს ლეიკემიას, ანუ სისხლის გათეთრებას. შემდეგ კი სიკვდილს. ეს მტკიცება რამდენიმე დღის წინ გავიგე ჩვენი ერთ-ერთი საავადმყოფო სექტნისაგან, რომელმაც უარი თქვა აცრაზე და ამიტომ ხელმძღვანელობა აიძულებს მას ტესტის გაკეთებას სამსახურიდან გათავისუფლების მუხარით. პირველ კვირას მან ორჯერ გაიკეთა ტესტი და მისი თქმით მტკივნეული ცხელება იგრძნო, როდესაც მან გაიგო თუ რა სახის ოქსიდით იყო გაჟღენთილი ტესტის ბამბა, იგი შიშისაგან შეძორწონდა. იგი ფიქრობს საავადმყოფოს დატოვებაზე, რადგან წინააღმდეგ შემთხვევაში მალე ლეიკემიით მოკვდება. ჩვენმა ხალხმა, ისევე როგორც დედამიწის სხვა ხალხებმა, ინტერნეტის ქსელის საშუალებით მიიღო ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ვაქცინები შეიცავს ემბრიონალური უჯრედებიდან ნივთიერებებს. ამერიკელმა ჟურნალისტმა ინტერვიუ აიღო ვაქცინის წარმოებლისაგან, რომელმაც აღიარა, რომ ვაქცინაციის წარმოებისათვის ნამდვილად გამოიყენეს აბორტირებული ემბრიონის მრავალი ორგანო, როგორიცაა თირკმლები, ღვიძლი, ელენთა, თირკმელ ზედა ჯირკვლები. განა შეიძლება მართლმადიდებელმა ქრისტიანმა სიცოცხლე გადაირჩინოს ან გაიხამრძლივოს მოკლული ადამიანის ორგანოების საშუალებით. ჩვენ გაგვიკვირდა, როდესაც გავიგეთ, რომ ატიკის აუზში მდებარე ერთ-ერთი ეპარქიის მიტროპოლიტმა ხალხს უთხრა, რომ პროდუქტიც არის და პროდუქტიც და რომ არ არის საჭირო ამისათვის ყურადღების მიქცევა. ანთროპოლოგიის ენაზე მსგავს რამეებს კანიბალიზმი ეწოდება, რადგან ადამიანი სხვა ადამიანის ხორცს მოიხმარს. თუ თქვენ არ ეთანხმებით იმ ფაქტს, რომ საშვილოსნოში მყოფი ნაყოფი არის ადამიანი, ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. ეს ჯოჯოხეთური და ავის მომასწავლებელი გეგმა ახალ გაზრდებზეც ვრცელდება. თქვენ უნეტარება იმისათვის, რომ გაკვეთილებს დაესწრო, მათ ტესტის შედეგები უნდა წარმოადგინონ. თუ ტესტი უარყოფითია, მაშინ ისინი დარჩებიან კლასში. ხოლო თუ ტესტი დადებითი აღმოჩნდა, ჩვენი მთავრობის ახალი გადაწყვეტილების თანახმად ეს ბავშვები იზოლირებულნი იქნებიან სპეციალურ შენობებში, მშობლებისაგან და ნათესავებისაგან მოშორებით. თურმე იმისათვის, რომ არ დაასნებულნონ ისინი, პირველად მსოფლიოს ისტორიაში თვალს ვადევნებთ ასეთ სათულთ მზრუნველობას ბავშვის მშობლების მიმართ. რომ არ მოკვდნენ ისინი იმ ვირუსისაგან, რომლითაც მათი ბავშვი დასნებონდა. ისინი, ვინც გუში ვაქცინების საშუალებით ცდილობდა მამისა და დედის მოკლას, ახლა აშკარად დაიწყეს ოჯახის დაცვა. რა აბსურდულ დროში ვცხოვრობთ, რა პირუტყულ მდგომარეობამდე მივიდა დღეს ხალხი. განა შეიწყალებს უფალი ამ ქვეყნიერებას, ხედავს რა, ამდენ დანაშაულებრივ პროგრამას და საქმეს, რაც მხოლოდ დემონებით შეპყრობილ გონებას შეუძლია მოიაზროს და გამოიყენოს. ზოგი განვიკითხავს იმის გამო, რომ არ ვეთანხმებით ამ ვაქცინაციას. ჩვენ გვახსენებენ, რომ აცრებმა მილიონობით ადამიანი გადაარჩინა სხვადასხვა მომაკვდინებელი ეპიდემიისაგან. ყველა ყურძენი ერთნაირ წვენს არ იძლევა და ყველა წამალი არ კურნავს ყველა დაავადებას. ამ საკითხში საჭიროა დიდი წინდახედულება და ღვთივ განათლებულობა, რათა შეცდომაში არ ჩავარდოთ. ჩვენ ტყუილად არ ვშიშობთ. ის კომპანიები, რომლებიც აწარმოებენ ვაქცინას, მათი უსაფრთხოების არანაირ გარანტიას არ გვაძლევენ. ეს კი ნიშნავს, რომ ჩვენ არ შეგვიძლია თავი საჯალათო კუნძზე დავდოთ. ყველასათვის ცნობილი ბილ გეიტსის გლობალური მასშტაბის ვაქცინაციის ერთ-ერთი ინიციატორი და სპონსორი პირდაპირ გვეუბნება, რომ ვაქცინაციის შედეგად მსოფლიოს მოსახლეობის 15%-ის მოკვდინება მოხდება. ბებერი კისინჯერი მოუწოდებს ნახივრს კაცს პირუტყვებს, როგორც ისინი გვეძახიან ვაქცინაციისაკენ, რათა მათი სამუშაო დასრულდეს. წამყვანმა პროფესორებმა, როგორიცაა კლეანტის გრივასი, ფსიქიატრი და თესალონიკის არისტოტელეს სახელობის უნივერსიტეტის ლექტორი,
დიმიტრიოს გაკისი აქსეპას საავადმყოფოს დირექტორი, ელპიდოფოროს სოტირიადისი კვიპროსის უნივერსიტეტის პროფესორი, დიმიტრიოს კუბელასი თესალონიკის არისტოტელეს სახელობის უნივერსიტეტიდან, მიხეილ სპირო ნეიროქირურგი, მეცნიერების სხვადასხვა დარგის წარმომადგენლების მონაწილეობით ჩატარებული კონფერენციის შემდეგ მიიღეს გადაწყვეტილება არა ვაქცინაციას, ის ადამიანთა მოდგმის გენეტიკურ მოდიფიკაციასთან მიგვიყვანს. ჩვენი პროფესორების მხრიდან ასეთი ფართომასშტაბიანი პროტესტების შემდეგ, რომლებიც ხმას ინახლებენ ჩვენი უსაფრთხოებისათვის და ჩვენი სიცოცხლის გახანგრძლივებისათვის, განა დასაშვებია ჩვენი მხრიდან მათი შეთქმულების თეორიის მიმდევრობაში დანაშაულება. ასე დადანაშაულება, ასე გვეძახობდნენ ჩვენ სხვათა შორის, როდესაც დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი პირველივე ხანებში, როცა ხელოვნური ვირუსი გამოჩნდა, ჩვენ ვამხელდით ამ ვირუსის შემქმნელებს, შემდეგ ვაქცინაციის ავტორებს და შემდეგ ჩვენზე ამბობდნენ, რომ ესენი შეთქმულების თეორიას აცხადებენ. ერთი და იგივე ტესტებია ყველგან მსოფლიოში, როგორც ვაქცინაციის მომხრეების მიმართ, ასევე ვაქცინაციის მოწინა. ანუ ეს არის ერთი წიგნი, სცენარი დაწერილი მთელი მსოფლიოსათვის. განა ასეთი დაღდასმა უდიდესი ტყუილი და მიუტევებელი შეცდომა არ არის, როგორ შეგვიძლია გენდობოდეთ თქვენ უნიტარება მას შემდეგ, რაც სატელევიზიო ეკრანიდან მოგვიწოდეთ, გავიქცეთ ასაცრებად. ვინ უფრო იმსახურებს ნდობას, ისინი, ვინც კვირდებიან მოკლას ან აცრის შედეგად პარალიზებას, თუ ზემოხსენებული პროფესორები და ასობით მათი თანამოაზრე მეცნიერი, რომლებიც განგაშტეხენ და მიუთითებენ ჩვენი სიცოცხლისათვის ამ ვაქცინების საშიშროებაზე. ირლანდიური წარმოშობის ცნობილმა ექიმმა ამერიკის ჯანმრთელობის ორგანიზაციიდან 200-მდე ექიმის თანდასწრებით ინტერვიუ მისცა, რომლის დროსაც მან თქვა, რომ 3-4 წელიწადში ვაქცინირებულთა 2/3 უკვე ცოცხალი აღარ იქნება. ამ აღიარების გამო იგი სამსახურიდან გაანთავისუფლეს. მსოფლიოში ცნობილი ეკონომისტი რუბინი ამბობს, რომ ვაქცინაციის შედეგები 2021 წლის ბოლოსათვის დაიწყებს გამოვლენას. განა ჩვენი თანამედროვე ბერ-მონოზნები, რომლებიც წარსდგნენ უფლის წინაშე, ჯერ კიდევ ცოცხლები არიან, ასევე შეთქმულების თეორიის მიმდევრები არიან, როდესაც ისინი სული წმინდით განათლებულები გვაფრთხილებენ, რომ თავიდან ავიცილოთ ვაქცინაცია. ღირსი პაისი მთაწმინდელი, რომელიც დღეს ბერძენი ხალხის მისწრაფებების გამომხატველია. არქიმანდრიტი ამბროსი ლაზარისი, ლამიის დადიოს მონასტრის სულიერი მამა, არიზონას წინამძღვარი ეფრემი, არქიმანდრიტი პართენი, წმინდა პავლეს ათონელთა მონასტრის იღუმენი, არქიმანდრიტი გაბრიელი კულტლუმუშის მონასტრის სკიტიდან, მღვდელმონაზონი ეფთიმე კაფსალისი და მრავალი სხვა გამოხატავენ უღრმეს შეშფოთებას ამ ვაქცინაციის ტრაგიკული შედეგების გამო. და ამის შემდეგ თქვენ უნეტარებო, როგორ გვექნება ნდობა სამედიცინო მეცნიერებების მიმართ. ღმერთი სულ სხვა რამეს გვიცხადებს, თავისი ერთგული მონებისა და სხვა გამოჩენილი ქრისტიანი ექიმების მეშვეობით, რომლებიც ძმური სიყვარულითა და უანგაროდ გვაძლევენ რჩევებს სიცოცხლის დასაცავად. რომელ ექიმებს ენდობით და რა უპირატესობა აქვს ამ ვაქცინას? ხომ არა გეჩვენებათ, რომ ამაოდ გამოხვედით ტელეარხზე. თქვენ არ უნდა გეთქვათ ის, რამაც თქვენი ბაგეებიდან გაიჟღერა, იმიტომ რომ მხარს უჭერთ რა ვაქცინას, თქვენ უნებურად მსოფლიო მოსახლეობის შემცირების დანაშაულებრივი გეგმის თანამონაწილე ხდებით. და რადგან ჩვენ ვჯერა, რომ თქვენ არ ხართ ღმრთის შისა და სინდის მოკლებული, ვერ წარმოგვიდგენია თუ როგორ წარსდგებით ღმრთის სამჟავროს წინაშე, თუ კი თქვენი საქციელითა და სიტყვებით ხელს შეუწყობთ კაცთა კვლის საშინელცობას. გთხოვთ, მაპატიოთ, ჩემს მიერ დაწერილი იმ უდიდესი სიყვარულიდან
პატივისცემიდან და მოწიწებისაგან მომდინარეობს, რასაც მე თქვენი პიროვნების მიმართ განვისდი. ჩვენთვის ცნობილია თუ რაოდენად რთულია თქვენი ადმინისტრაციული სამუშაო. ჩვენ ასევე ვიცით თქვენი გამორჩეული ღვთივსათნო საქველმოქმედო საქმიანობის შესახებ, რომელსაც თქვენ ავასრულებთ ისე რომ არ იპყრობთ სხვების ყურადღებას, მაგრამ ჩვენ ასევე გსურს რომ თქვენ დაიცვათ ეკლესიის საზღვრები და არც ერთი ნაბიჯით არ განუდგეთ რწმენას ჩვენი ეკლესიის ყველა საკითხთან დაკავშირებით. გთხოვთ გამოასწოროთ თქვენი დამოკიდებულება უკრაინის ეკლესიის განხეთქილების საკითხთან დაკავშირებითაც, რადგან მოწამეობრივი სისხლიც კი ვერ კურნავს განხეთქილების საშინაო ჭრილობას, რომელიც მიყენებულია ჩვენი ღმერთის ქრისტეს ეკლესიისათვის, რომელსაც ჩვენ ყველანი ვეკუთვნით და სადაც გადარჩენის იმედი გვაქვს, ჩვენი წმინდა მამებისა და ჩვენი ერხუცესების ლოცვით. ამინ. აი ეს სიტყვა ატონელი მამის დამასკინეს მიერ თქმული, რომელიც არა მარტო ერთ კონკრეტულ პიროვნებას, არა მარტო ერთ რომელიმე ქვეყანას, არამედ ეს სიტყვა ეხება ყველა ჩვენთაგანს, ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს და ყველა იმ სასულიერო პირს თუ მედიცინის მუშაკს, რომელიც ნებსით თუ უნებლიეთ ხელს უწყობს ვაქცინაციისკენ მოწოდებებს, ან პირდაპირ მოუწოდებს ამისაკენ. კიდევ ერთხელ შევჯერდეთ და ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ყველა კარგად ვიცით უკვე იმ ცნობილი მოვლენებიდან გამომდინარე, რაც განვითარდა მოკლე ხანში, რასაც წინასწარმეტყველებდნენ წმინდანები, რასაც ამბობენ ცნობილი მეცნიერები, რომ ვაქცინაცია არის მკვლელობის იარაღი, მოსახლეობის შემცირებისაკენ გამიზნული და მით უმეტეს იძულებითი ვაქცინაცია ეს არის ჩვენი უფლებების დარღვევა. თუ ჩვენ ამას შევეპოვებით, ხვალ უფრო მეც მოგთხოვენ და ანტიქრისტეს ნიშანს მაშინ უფრო მეტი ადამიანი მიიღებს, თუ იქნება მორჩილებაში იმ უსჯულოებასთან, რასაც ახალი მსოფლიო წესრიგის დამყარება ჰქვია. ერთმა დაგლოცოთ და